როგორ მინდოდა თქვენი ნახვა. რატო? თქვენ ის არ ხართ გამოსვლა რა გქონდა? ხო, კი. ორი სიტყვა მითხარით რა, ქართულ ოცნებას რატო ხართ გაბრაზებული? არა, ქართულ ოცნებაზე არა ვარ მე ქართულ ოცნებას ვაძლევ ხმას და სხვებსაც მოუწოდებ, რომ ქართულ ოცნებას, კაცო, შენიშვნის მიცემა, როდესაც რაღაცა ყველაფერს იდეალურად ხო არ აკეთებენ, უნდათ თუ არ უნდათ, არა? ხო და მე ჩემი შენიშვნა გამოვხატე კონკრეტული. გაფრთხილი აკრიტიკის მე მოგვცემთ მო ფულს ბიჭო! მე მოგვცემთ ბიჭო, რა ჭირთ ბიჭო? ესე რა არის ფული, ეგ ფული გელანებათ აკრიტიკაში რომ მისცეთ? ხო არ გქონიათ გამოხმაურება ამ ეთერის შემდეგ შემოთავაზება სამსახურიდან? არა, არა, არაფერი კაცო, არ მინდა მე სამსახურის, თქვენ რა გონიათ სამსახური? ჩემი დრო აღარ მოვიდა, მე თქვენი არა, ეს პორშე საერთოდ მხოლოდ ჩვენი ოჯახის პირადი ფულით არის შეძენილი. რატომ არ გინდათ თქვენ? და ძაძა ამიას უნდა ქონდეს და თქვენ არ? მშვენიერი სამსახური მაქვს. მქონდა ეს მიზანი, სულ მჯეროდა, რომ ჩემი კომპეტენციითა და ცოდნით შევძლებდი, რომ რომელი კომპეტენციით და ცოდნით? მეოთხე კურსზე ხართ? დიახ, მეოთხე კურსზე ვარ, თუმცა სამაგალითოდ კარგი იურიდიული კარიერა მქონდა აქამდე. მე სამსახურზე მე ყველაზე დიდ თანამდებობაზე ვიბრძვი, ეხლა 60 წლისა ვარ და როდესაც წარვდგები უფალთან, 64-ში გამომწესვს, ეგ არის ჩემი ყველაზე დიდი თანამდებობა.